თითქმის 4 თვიანი პაუზის შემდეგ რუსთავის ისტორიულმა მუზეუმმა ვიზიტორების მიღება განაახლა. კორონავირუსის გავრცელების პრევენციის მიზნით ჯანდაცვის სამინისტრო მუზეუმის პერსონალისა და ვიზიტორებისთვის რეკომენდაციები შეიმუშავა. სამედიცინო ნიღაბი, დეზობარიერი, თერმოსკრინინგი და სოციალური დისტანცია. ეს ის რეგულაციებია, რომელთა დაცვაც მუზეუმმა უნდა უზრუნველყოს. როგორც რუსთავის ისტორიული მუზეუმის დირექტორი ნაზი ბაჭიკაშვილი აღნიშნავს, მუზეუმმა დამთვალიერებლების პირველი ჯგუფი უკვე მიიღო. Უპირველეს ყოვლისა, რა საკვირველია, მუზეუმში შემოსვლელმა უნდა გაიაროს დეზობარიერი. Პირბადით უნდა შემოვიდეს მუზეუმის შიდა სივრცეში, სადაც თანამშრომელი გაუზომავს ტემპერატურას. ასევე არის კედელზე დამაგრებული სადეზინფექციო ხსნარი, უნდა დაიმუშაოს ხელები. Და მხოლოდ ამის შემდეგ, თანაც დაშვება ექსპოზიციაში მოხდება მცირე ჯგუფებით დისტანციის დაცვით. ამის სტიკერები არის დაკრული და განთავსებული მუზეუმში. პანდემიის გამო რუსთავის მუზეუმში მიმდინარე პროექტები და ღონისძიებები შეჩერდა და გადავადდა. დღეს არსებული რეკომენდაციების გათვალისწინებით საგანმანათლებლო პროექტების განხორციელება მუზეუმში ამ დრომდე ვერ ხერხდება. რაც შეეხება მათ მიერ ორგანიზებულ კულტურულ ღონისძიებებს, ნაზი ბაჭიკაშვილის ცნობით ღონისძიებები სავარაუდოდ შემოდგომამდე გადავადდა. ღონისძიებებისთვის გამოყოფილი თანხები მუზეუმის დირექტორის განცხადებით შეინახება და კვლავ ამ ნაწილს მოხმარდება. სამწუხარო ჯერჯერობით მაინც თავს ვიკავებთ საგანმანათლებლო პროგრამების განხორციელებაზე, როგორიც არის ახალისო არქეოლოგია, იმიტომ რომ ეგ ბავშვებს მჭიდროდ უწევთ ერთმანეთთან კონტაქტი და ამის გამო შევეცდებით, რომ ჯერჯერობით თავი შევიკავოთ და მომავალში საგანმანათლებლო პროგრამებიც ამუშავდება და იმედი მაქვს, რომ გამოფენების მოწყობასაც მოახერხებთ. კორონავირუსის გამო ქვეყანაში შექმნილი ვითარებიდან გამომდინარე რუსთავის მუზეუმს არქეოლოგიური საქმიანობაც ჰქონდა შეწყვეტილი. შეჩერებული იყო რუსთავის ციხის კონსერვაცია რეაბილიტაციის პროცესი, რომელიც 1 ივნის განახლდა და უკვე დასრულდა. ამ დროისთვის ახალი მონაკვეთის კონსერვაცია რეაბილიტაციის განხორციელებისთვის საპროექტო სამუშაოები მიმდინარეობს. რაც შეეხება არქეოლოგიურ სამუშაოებს, ტერიტორიაზე 1 თვიანი მუშაობის შედეგად მნიშვნელოვანი არტეფაქტები აღმოაჩინეს. უკანასკნელად ექსპედიციის ჯგუფმა ციხის ტერიტორიაზე ძველი წელთაღრიცხვით 15 და 14 საუკუნეების ქვაყრილიანი სამარხი აღმოაჩინა. ეს არის შუა ბრინჯაოს ეგრეთ წოდებული ბრწყინვალე კულტურის ფინალური ეტაპი, შუა ბრინჯაოდან ადრე ბრინჯაოზე გარდამავალი ხანი და ამ პერიოდის სამარხები, როგორც წესი, ყოველთვის მდიდრულ ინვენტარს შეიცავს და არც ჩვენმა სამარხმა გვიმტყუნა, მასში აღმოჩნდა 9 თიხის ჭურჭელი, რომელიც როგორც წესი სავსეა ხოლმე, ესე ვთქვათ, საიქიოში გასატანებელი საღაპე პროდუქტით. გარდა ამისა, დაკრძალული აღმოჩნდა ერთი საკმაოდ ახალგაზრდა ინდივიდი. ამ დროისთვის არქეოლოგიურად რუსთავის ციხის ტერიტორიის 80%-ია შესწავლილი. კვლავ რა მნიშვნელოვან არტეფაქტებს აღმოაჩენს ისტორიული მუზეუმის არქეოლოგიური ექსპედიცია, ეს ხანგრძლივ პერსპექტივაში გამოჩნდება. მანამდე კი პანდემიის პირობებში მუზეუმს დამთვალიერებლების მიღება მხოლოდ დადგენილი რეგულაციების შესრულებით შეუძლია.